ولكن هناك اشياء اخرى لانها تتحرك وتتحرك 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 ну и це деро айхан ку исрия да рамис гаакетебе маканас дацовен იქნება რა სერიოზული კუბი მაქანასაც დაწავენ და ყველაფერს და ჯერჯერობით კაცე ათლას მოქცევა როგორც შეიძლება გამდის დაამატა და თა ვერ გეთქვი მაგრამ ბევრად მე რა აი შენი ფუს მოქცე 56 აი وزارير كانت تشري ميري ها هاي جيبك هاي كناخو ميري ها هاي ანუ სულ რამდენი ყავს 7 კაცი 7 კაცი ეს უნდა მოხსნა სამი ბარში ჩემი ჯიგრები არიან, ვაუ. აი ჯანზე კი იყვნენ. ის ნო.
აი ჩემი ძმაკაცები, ჩემი ბრატები არიან, ხო? სანდოკაცი გასავალ. კი, ნუ როგორც მემინდრობი შეიძლება ისე მემინდრობი. რა, არანაირი პრობლემა არ არის. ესე იგი, რამდენზე ვართ ახლა ჩვენ მაგაცი? მე გადლევ 80 ლარი. 80 ლარი. როგორც მოვილაპარაკე. არ უჩი მინდა. რეგარი გადა ახლა რა მინდა ახლა მითხრა. მე ისე მითხრა რა ვიცი, მოლოტოვის კოქტეილები ყვაზე ხარ ახლა. კი. ხოთში რაღაც ფიქილი უნდა დაუკიდებოთ бенზინით, ისე და როფეთ ხდება რა. კი, ნო. ესეთი რაღაცები მო რა რა ვარ. რა სიზამე მე შენია ეგენი, თუ არ შეეშინდება რა. არა, ნო, რა შეეშინდება, ჩემი დედა მოკლე ლომები არის, უფრო ბედას მოუწნავენ ყველა. ატვე ჩაი ვარ თავის მაგთან. რა განსხვავდება როგორც მემენდობი ჩემი დედა უთო ეგრე შეიძლება მაგათაც ენგა მაგათ უთხარ იმაში თვითონ მოლოტოვის მაგ კოქტეილზე 1000 ლარს კიდე დაუმატებ რა ბენზინსაც მე მივცემ ნაუ არა შო იო თავარია დანარჩენი გააკეთო და არაფერი არ შეშინდეთ და ყველაფერი არ არიან შეშლები არ ჯიგრები არიან სანდო ხალხი ხო ნაუ სანდოები არიან ვაფშე რა ხან ენგეთები არიან ნაუ მე შენ გეტყვი რა ბენზინს გაგიჩიტავ აი მანქანებს გადაასახლებთ მაო ხამე არა კაროჩი მანქანები დაწვა რა 50-50 ლარს მაგაზეც დაუმატე თვითონ მანქანაში რა ბრატო ხორიან გამკე ხორი ისპანელები ის ნო ბაზარი არა წეხანას მოგიცა ისპანელები არიან ჩემი დედა უკვე ყველაფერზე სამწველები არიან ნო რა ორში დავიტენებთ ნო ჩემი ძმები არიან და ყველაფერს გააკეთებდი რა დავიდგენ და ყველანაირად გვერდში ნო ფული პრობლემა არ არის ნო და აი ეგ არის თავარი ნო აი ეგ არის თავარი კი ბატონო ანარჩენი ნო ყველაფერი შეიძლება ხო იცი ჩო ბაზარი არის გადაეცეგრე და მოლოტოვის კოქტეილებს ვიცი 10 ლარს და თვითონ სამწველ მანქანაზე 50 ლარს მიცემ შემოსულა ბაზარი არა დავაი მე შევიდე ბაშოვი დავაი ჯი აბა ჰეი